8 ოქტომბერს დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში Window Project-ისა და საქართველოს ეროვნული მუზეუმის მხარდაჭერით ხელოვან ლევან სონგულაშვილის მულტიმედიურ პერსონალურ გამოფენას იხილავთ სახელად Triptychos, ესე ვიტყვით, ანუ ტრიპტიქი, გამოფენა ერთიანებს კედრის მხატვრობას, ინსტალაციებს, ფერწერასა და ხმას, sounds. კი ბატონო, უფრო ვწვათ ამ თემაზე, ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები არიან არტისტი ლევან სონგულაშვილი, Window Project-ის დამფუძნებელი თამუნა ღვაბერიძე და Window Project-ის წარმომადგენელი ასევე თამუნა არშბა. ჩვენი საყვარელი ისევე ელოდები, ჩემი მოგვარის გახსნა მესამეს კამსაც მოაბი შენდერ ჩვენი გვარი საიდან მოდის ცალკე უნდა ვისაუბროთ მე აგერ არის აგერ არის კულისებში ასე ვთქვათ მადლობა ბახვა Ара, это шиварту. Финансар дождет. Там зандит на... А, я сам, я могу я. И бета. Дилам шидо без, ты дима дуба, студия, чем могу занять. Титкос с ласками, я могу маинстриану. Ты взриалот. Киватано. დიდი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში გილოცავთ, იმიტომ რომ მე სამწუხარო ჯერ არ მინახავს ცოცხლად, მაგრამ ისეთი შთამბეჭდავი Instagram story-ები თუ პოსტები და ფოტოები ვნახე, რომ ერთი სული მაქვს, როდის მოვინახულე პრინციპში ლევანის გამოფენები ყოველთვის ასეთია ხოლმე საქართველოში თუ მისაზღვრებს გარეთ Window Project-ის მიერ ორგანიზებული ასე ვთქვათ ღონისძიებებიც ყოველთვის დასამახსოვრებელი და გამორჩეულია და ახლაც ასეთ შემთხვევასთან გვაქვს საქმე. Да, да, вот тамуна, а ратом триптикос. Вот я скидываю Леванс, ратом триптикос. Ара, я скидываю Пена, ратом арчеторем. А, да, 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 რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი ნამუშევარია მისთვის და ამაზეც თვითონ ისაუბრებს და გადავწყვიტეთ მოდი გავაკეთოთ ერთი ნამუშევრის გამოფენა. Შემდეგ ეს ოღონდ გალერეაში გვინდოდა ჯერ, მაგრამ შემდეგ ლევანმა ეს უფრო განავრცო, უფრო გაზარდა პროექტი და შემდეგ მივადექით ეროვნულ გალერეას, რაც ძალიან კარგი პრეცედენტია, რომ მოხდა კომერციული გალერეის და სახელმწიფო ინსტიტუციის კოლაბორაცია ერთად და ალბათ ეს გაგრძელდება და სხვა გალერეებიც და სხვა არტისტებიც გააკეთებენ თავიანთ ნამუშევრებს, აჩვენებენ ის და მოკლედ მოხდა ისე, რომ ჩვენ შევქმენით სამხელა რაღაც საინტერესო კოლაბორაცია. დანარჩენზე უფრო ალბათ. კი ბატონო და ლევან, ლევანთან ერთად ჩავშალოთ მაშინ. რატომ ტრიპტიქოს? Триптики, როგორც ასეთი ტერმინი ლათინურიდან, ძირითადად შუა საუკუნეების ქრისტიანული ხელოვნებიდან იწყებს. ეს ტერმინი გამოჩენას, როდესაც ერთი თემის ირგვლივ ერთიანდება სამნაწილიანი ნამუშევარი. Да, цирта, საკურთხეველში ხვდება ხო. Თუმცა, იგივე ტრილოგიებში, კინემატოგრაფში, იგივე სამტომეული ლიტერატურაში და ასე შემდეგ, ხო? Თუმცა, მე გადავწყვიტე, რომ ტრიპტიქი ყოფილიყო არა სამი ტილო, რომელიც ერთი თემის ირგვლივ გაერთიანდებოდა, არამედ მუზეუმის სამი ერთმანეთში გარდამავალი დარბაზი თავად, დიახ, ზუსტად, სადაც იწყებ პირველი დარბაზით, რომლის ლოგიკური განვითარება არის მეორე დარბაზი, რასაც აგვირგვინებს მესამე დარბაზში მოქცეული. მესამე დარბაზი ქმნის ტრიპტიქს, გასაგებია. და ერთ-ერთ ინტერვიუს უსმინეთ თქვენსაც და ამბობდით, რომ რაღაც საკუთარი ემოციები, საკუთარი ცხოვრების გადმოცემის ერთგვარი ხერხია. ხო, თქვენ ამბავს ყვებით, უფრო სწორად. Ანუ ეს სამი ზოგადად, რაც საკრალური ციფრია, როდესაც თითქოს ჩვენ ყველანი ადამიანები ეგზისტენციალურად თუ განვიხილოთ მაგ საკითხს, ყოველთვის გავდივართ ცხოვრების ყოველთვის სულ სამ ციკლს, სამ ეტაპს. ჩვენი ქვეცნობიერიდან ცნობიერში, ცნობიერიდან ზეცნობიერში, ჩვენი წარსული აწმყო მომავალი, ბავშვობა, ზრდასრული ცნობიერების პერიოდი და უკვე სიბერე. და ნამდვილად ეს გამოფენა არის ეგზისტენციალურ თემებს ეხება, თემებს, რომელიც არის საყოველთაო. ეს არის უფრო ადამიანზე, რომელმაც გამოიარა უდიდესი ტრაგედია, ცხოვრებისეული, უდიდესი დანაკარგი, რასაც იგივე COVID პანდემიის პერიოდში კიდე უფრო გადავიაზრეთ ეს, თუნდაც ახლახან რაც მოხდა ბათუმში, ხო? და ყოველდღე ვეჯახებით სიკვდილს. სიკვდილი თითქოს პირიქით გვიმზერს ჩვენ და
ამ გამოფენით, მე ვცდილობ, მაგათაც 2018 წელს, როდესაც გალერეა ერთიში მოეწყო ჩემი გამოფენა, მასშტაბური გამოფენა, სტიქსი, სტიქსი ცხვარი მითოლოგიური მდინარე, სადაც გარდაცვლილთა სულები ერთი ნაპირიდან გადადიან გარდაცვლილთა სამყაროში. თამუნას პას ორგანიზებით იყო ეს. ნამდვილად, ნამდვილად, თამუნას ძალიან კარგი ორგანიზებით იყო ეს ექსპოზიცია მოწყობილი, სადაც გიაკანჩებლიც ვაში ცოცხალი იყო და ინსპირაცია მიიღო ერთ-ერთი ტილოსაგან და მისი უკანასკნელი ნაწარმოები, რომლითაც დაასრულა, ასე ვთქვა, თავისი შემოქმედებითი მოღვაწეობა. ძალიან მოსწონდა შენი ნამუშევრები, ეს მე ვიცი და ხო ჩემი ერთ-ერთი ტილო სახელწოდება. მაგრამ ეხლა და როცა ადამიანი ბედნიერია, მაშინ უფრო მარტივად ეძიებს და უფრო მარტივად ფიქრობს ისეთ დრამატულ და მძიმე საკითხებზე, როგორიც არის თუნდაც გარდაცვალება, მაგრამ როგორც კი ამას წააწყდება და უშუალოდ ხდება იმის ნაწილი, შემდგომ ეძებს კრიზისიდან გამოსავალს და მუდამ სიცოცხლეზე ფიქრობს. და ეს გამოფენა თუ სტიქსი იყო სიცოცხლიდან სიკვდილისკენ მიმავალი დინარე, გზა, ეხლა პირიქით, ეს გამოფენა ეძღვნება სიცოცხლის ძიებას, საიდანაც გამოვდივართ და გადავდივართ, დიახ, ნათელ გადასარევ. არყის ხეებით იწყება, ხო? არ პირველი სივრცე არის არყის ხეებით. დაახლოებით როგორც დანტე იღვიძებს უსიერ ტყეში, გზა დაკარგული. და არყის ხე არის ერთადერთი ხე, რომელსაც ჩემთვის გააჩნია თვალები, რომელიც თითქოს უმზერ ხეს და აღმოაჩენ, რომ ტყე თავად გიმზერს შენ და გახედებს საკუთარ თავში. და შესაბამისად, ვინც ამ გამოფენის ინსტალაციას წააწყდება, განცდა აქვს, რომ მოხვდა რაღაც ირეალურ სამყაროში, ტყეში, რომელიც რეალურად არის შენი შინაგანი სამყარო. წარდგენაც რა გადასარევია რა, კიდევ უფრო მოგინდა. ბოლოს გამოსავალი არის რაღაც აი გამოსვლა, აი ამ მოჯადოებული წრიდან ის ერთადერთი ფერადი ნახატი. პირველ დარბაზს რო ზიდან რო გადადიხართ მეორე დარბაზში, ნიცშეს სიტყვებს წააწყდებით, სადაც წერია, რომ თუ უბსკრულს ჩახედავ, უბსკრულიც ამოქმედავს შენ. აქაც იგივე მზერის ტრაექტორია იცვლება. უმზერ ერთ ნაწილს, მაგრამ აცნობიერებს, რომ თავად უბსკრული გიმზერს შენ და მოდი დავტოვოთ რაღაცები. სანამ თამუნასთან გადავალთ, ლეონი, იცი, ამიტომ ღამე მუშაობ ხოლმე, იმიტომ რომ მოხვედი ამოდრე 1 საათი მეძინაო და პირდაპირ მოვედი, აი ღამე არის ის დრო, როცა შენ ხარ პროდუქტიული? დილით მძინავს, ღამე მუშაობ. ხო, ღამე მუშაობა. კი, რაც კომფორტულად ხსნობ უფრო თავს, როცა გარეთქნა. და ერთი შეკითხვაც მაქვს, როგორც უკვე მაყურებლებმა ისედაც იციან, რომ არ ცხოვრობ საქართველოში, მართლა მსოფლიოში ყველაზე ცნობილ გალერეებში ყოფილა შენი გამოფენები. მაინტერესებს, აი რა არის ის შეგრძნება, როდესაც საქართველოში გაქვს გამოფენა და რამდენად განსაკუთრებულია შენთვის და რამდენად უფრო გაფასისებით ელოდები ადამიანების რეაქციებს, შეფასებებს? და მართლა მართალია ეს, რომ საქართველოში ყველაზე კრიტიკული დამთვალიერებელია თუ მსმენელი და ყველა ამას ამბობს, ხო? თავარი შეფასებლები ვინ არიან, ესეც საინტერესოა, ყველაზე მეტად ვისგან? მოგაყარეთ კითხვები და გისმენთ. ასე სელექციას არ ვაკეთებ წინ ამ თავარი შეფასებელი ჩემთვის, მაგრამ უფრო ალბათ საკუთარი თავი, როდესაც ხარ თვით კრიტიკული და არასდროს არ ხარ თვითკმაყოფილი. მაგრამ რა თქმა უნდა, საზოგადოება ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, როდესაც საქართველოში აკეთებ გამოფენას, ის იქაც ჩვენ სამშობლოა და საზოგადოებას კიდე უფრო ესმის შენი ენა. და არ არის მათთვის ეს უცხო. ით უფრო საინტერესოა, თუმცა პანდემიის პერიოდში თან ზუსტად იმ დღეს გაიხსნა გამოფენა, ასე დაემთხვა, როცა ბათუმში ეს ტრაგედია მოხდა. მიუხედავად ამისა, იმდენი საზოგადოების სიმხანა ნაკადი მოვიდა, რომ ძალიან დიდი რიგები დადგა და ბოდიშს უხდი საზოგადოებას, ვინც ვერ მოახერხა პირმა ვეღარ შეძრო შემოსვლა. პანდემიის აი ამ დროს მართლა რეგულაციების დაცვით ცხადია, მაგრამ მართლა ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა, მოლოდინს გადააჭარბა ალბათ. ეს გრძელდება და შესაბამისად ხალხს შეუძლია რომ ივიდეს და ნახოს და კიდე ისე თქმა მინდა რომ აი ეს თანამშრომლობა, ხო? კერძო გალერეა, ვინდოუ პროექტი, რომელიც ჩემი აზრით დღეს საქართველოში არის უკონკურენტო და საუბარია. ამიტომაც გადავწყვიტე მათთან ურთიერთობა. ვინდოუ პროექტი და სახელმწიფოს, ნუ საუკეთესო ინსტიტუცია, მუზეუმის თვალსაზრისით საქართველოს ეროვნული გალერეა, რომ მოხდა ეს თანამშრომლობა, ურთიერთთანამშრომლობა და ძალიან მაღალ ხარისხით გაკეთდა ეს ყოველივე. მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაიგეგმა ამ გამოფენის მოგზაურობა
Европаში, Америкаში, რომ ეს გამოფენა არ დასრულდეს საქართველოს პირიქით, საქართველოდან იწყება, სადაც პირველში ვაჩვენეთ ეს გამოფენა ჩვენს აუდიტორიას, ქართულ საზოგადოებას და შემდგომ გადაინაცვლებს იგივე ევროპა, ამერიკა. აჰა, ძალიან კარგი და დარწმუნებული ვარ, რომ იქაც ასეთი აღფრთოვანებით შეხვდება დამთავრებული როგორც საქართველოში და თან უნდა ვკითხოთ, როდემ და გაგრძელდება და თქვენი აზრით გამოფენასთან დაკავშირებით. თან დღეს მგონი შეხვედრა არის, ხომ დაგეგმილი? აგუშინი ყო, აგუშინი. შვიდ ნოემბრამდე გაგრძელდება გალერეა. რა შემიძლია თქვა ამ გამოფენაზე? ეს ჩვენთვისაც იყო პროცესი და აქ აღსანიშნავია, რომ არც ნამუშევარი გქონდა არც გალერეას, არც მუზეუმის კურატორს ნანახი. და როდესაც უკვე გამოფენაზე დავიწყეთ მუშაობა, ნამუშევარი ჯერ კიდევ არ იყო დასრულებული და ეს იყო გზა, რომელიც ერთად გავიარეთ არტისტთან ერთად, ნამუშევართან, ნამუშევრის ცვლილებასთან ერთად იცვლებოდა თვითონ ექსპოზიცია და თვითონ პროცესში უკვე ხედავ გზას, იცვლებოდა დეტალები, რაოდენობა, ინსტალაციის სახე. ეს ერთგვარი ჩვენთვის ძალიან დიდი სიამოვნება, როდესაც არტისტთან ერთად გადიხარ ყოველ ეტაპს და შემდეგ საბოლოოდ. რამხელა ნდობა არტისტისადმი და პირიქით? რა თქმა უნდა, ნდობა იყო. ეს იქიდან დაიწყო. ალბათ ნდობის გარეშე ვერ შედგება ხო ასეთი ტიპის კოლაბორაცია? ეს დროის ფაქტორი არის, როდესაც ხელოვანთან დიდხანს გაქვს ურთიერთობა, იცი გზა, იცი მისი ტექნიკა, იცი ის მდგომარეობა, რა მდგომარეობასაც ის გადის, უკვე დაახლოებით ინტუიციურად ხედავ რა გამოვა და ენდობი, რა თქმა უნდა. ნდობის ფაქტორი მნიშვნელოვანია ხელოვნებაში და გადამწყვეტია. საბოლოო პროდუქტი, რაც შეიქმნა, უკვე იყო ერთად მიღწეული რაღაც ხელოვნების ნიმუში, რომელიც უკვე ბოლოს ვიცოდით, ეს რატომ არის ესე, როგორ მივედით აქამდე და მადლობა ლევან ამისათვის, ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო პერიოდი იყო ეს ერთი წელიწადი. აქვე დავამატებ, აი ბოლო დარბაზში შეიძლება მოსულ დამთვალიერებელს გაუჩნდეს კითხვა, რატომ ერთი ნახატი. გაგიჩნდა. იმიტომ რომ ამ ნამუშევარს გააჩნია, აი თავიდან რო ჩაისახა, ხო იდეა, მოდი ერთი ნახატის გამოფენა გავაკეთოთ. მე ვთქვით, რომ არ მოვუთხრო ადამიანებს ის დეტალები, საიდანაც ამოვედი საერთოდ ამ გამოფენის შესაქმნელად, იმიტომ რომ არ მეტად მოვაქციო საზოგადოება რაც ჩარჩოებში და იმ ჩარჩოებში მოქცეული მოვიდეს გამოფენაზე და ძალიან შეუვიწროვდეს ეს ნარატივი. მინდა მაქსიმალურად ფართო, იმიტომ რომ სიმბოლისტურია, სიმულაკრები დატვირთულია, ნიშნებით, რომელიც თავად უნდა წაიკითხოს ადამიანმა და გადაიაცროს ინტერპრეტაცია. ეს განსხვავებულია. იგივე ალექსანდრე ლორთქიფანიძე იყო გუშინ მოდერატორი თოქის ჩვენი შეხვედრის, სადაც მან კიდევ განსხვავებულად გადაიაზრა და მე მომწონს, როცა ნამუშევარი ავტორისგან დამოუკიდებლად განაგრძობს ინტერპრეტაციების საშუალებას გაძლევს. მაგრამ რატო ერთი ნახატი? იმიტომ რომ ეს ერთი ნახატი ჩემი ცხოვრების სამ განსხვავებულ ეტაპს მოიცავს. აქაც სამი, ხო? მაშინ, როდესაც ყველაზე ბედნიერი ვიყავი, მაშინ დაიწყო მასზე მუშაობა. შემდგომ 6 თვით მასზე მუშაობის შეწყვეტა მომიხდა. მაშინ მივუბრუნდი ამ ნამუშევარს, როდესაც საკუთ ეგზისტენციალურ კრიტიკულ პროცესში ვიყავი და განვაგრძობდი მასზე მუშაობას და უამრავი შრე, კომპოზიცია, ფერთა პალიტრა იცვლებოდა, დინამიკა და ასე შემდეგ და ნამუშევარი ორი კვირის წინ დასრულდა სპეციალურად ამ გამოფენისთვის, როდესაც ჩემს გვერდით აღარ არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი და აი ამ სამ განსხვავებულ მდგომარეობას ეხმიანება ენერგეტიკულ დონეზე ეს ნამუშევარი, თუმცა პირდაპირ ამას არ ასახავს. და განსხვავებით ჩემს სხვა ნამუშევრებისგან, რომელიც იყო უფრო მონოქრომატული, უფრო რუხი ტონალობის, ხო? ეს ნამუშევარი არის უფრო მსუბუქი, ნათელ ფერებში. და სწორედ ამიტომაც უფრო ჩემ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში რო ჩავედი, მივხვდი, რომ თუ ადრე ცხოვრობდი ნათელ სამყაროში, ნელი ნაწილი მაინტერესებდა ამ ცხოვრების, ახლა პირიქით, როცა ამდენი სიგნალია, ირკვლივ სინათლეს ვეძებ. გადასარევია და ყველამ უნდა ვეძებოთ სინათლე, რა თქმა უნდა. უღრმესი მადლობა. მოლოდინი ქონდა ძალიან დიდი და გაამართლა ეს მოლოდინი ნამდვილად გამოხმაურებებით და ჩვენც დარწმუნებული ვარ, რომ აღფრთოვანებულები წამოვალთ, როდესაც ვნახავთ. კი ბატონო, დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში 7 ნოემბრის ჩათვლით შეგიძლიათ იხილოთ ეს არაჩვეულებრივი გამოფენა და დარწმუნებული ვარ, ყველას ძალიან მოგინდათ, იმიტომ რომ სანამ ამ იმას რუბრიკას კერდა ამ სტუმრობას წარგადგენდით დავიბენი, ისედაც მართლა
ძალიან დიდი მოლოდინი იყო და ლევანის გამოფენებს და Window Project-ის გამოფენებს ყოველთვის ძალიან ბევრი ადამიანი ესწრება, თუმცა ასეთი წარდგენის შემდეგ ალბათ ეს რიცხვი გასამაგდება და გაოთხმაგდება. Ნამდვილად, წარმატებას გისურვებთ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.